ბატონებო და ქალბატონებო, როგორც გესმით რადიომიმღებებიდან და როგორც ხედავთ სოციალური ქსელით, ჩემო კარგებო, ჩემო ძვირფასებო, საოცარი ფანტასტიკური ხალხი, ხალხი მითი, ხალხი ლეგენდა, ყავს სტუმრად ადამიანები, რომლებიც მართლა ახალ სიტყვას იტყვიან ნამდვილად ქალაქური სიმღერის ფარგლებში და ეს გახლავთ ძალიან მაგარი არაჩვეულებრივი ადამიანები. მე ხლა ჩამოგიტვით სახელებს და გვარებს, კარგად დაიმახსოვრეთ, ვინაიდან რაგანაც ისინი აუცილებლად ქვენს გულს და სულს ესე ლამაზად მოელამუნებიან ქალაქური სიმღერით. ეს გახლავთ ბატონ ნიკოლოზ ბერიაშვილი, იცით ეს ბატონი, აგეთ ხედავთ სოციალურ ქსელიდან, ვაკო ასათიანი და გუგა მეფარიშვილი, ნუ ერთი სიტყვი და დიდი გაგებით, ტრიო იარალი. ბატონებო და ქალბატონებო, როგორ ახართ? მადლობა, მადლობა, კარგად. მე მიხარია, რომ მოხვედით ჩემთან სტუმრად. აქამდეც უნდა ყოფილიყო ეს ამბავი, მაგრამ რახან არ იყო, არა უშავს კაცო. მითხარით, როგორ დაიბადა იდეა იმისა, რომ შექმნილიყო ესეთ ძალიან კარგი კოლექტივი, რაღაცა კომუნისტური სიტყვა ვიხმარე, ხო? კოლექტივი, რომელიც აიხლა რეპეტიციას გადიოდით, თანამეტრში გავიდოდით, მანამდე ესე სულს რო აგიფორიაქებს, ესეთი პირველი ხმა იყო, ესეთი მეორე ხმა იყო, ბანმა საერთოდ დახატა ყველაფერი და ნუ მეტი რო არ შეიძლება. აბაბრძანეთ. Ну, მოესალმებით თქვენს რადიოს, შენ აუდიტორიას ლაშა. იდეა, როგორც ხდება ხოლმე, დიდხანს წიფდებოდა როგორც ჩანს, იყო კიდე რაღაცა სათქმელი მუსიკალურ ჟანრში, მით უმეტეს ქალაქური სიმღერა არის ლირიკა, წმინდა წყლის და ალბათ ხალხური სიმღერის გამოცდილება და ბიოგრაფია, რომელიც მაქვს, გარდა ამისა, ითხოვდა კიდე რაღაცა ამ ლირიკულ სათქმელს, იყო განწყობილება, იყო რაღაცა კიდე განდობის, კიდე სხვა სურვილი, კიდე რაღაცა გულის გადაშლის შეიძლება, ნუ მოკლედ სათქმელი იყო კიდე. კი, თანაც ამ სამ თბილისში, სადაც სიმღერი და ახლა სიმღერი, ჩვენ გვქონდა ქალაქური სიმ კომპოზიტორთა შემოქმედება, გვქონდა ჩვენ და უცხო არ იყო იქ, თუმცა გუნდი ასრულებდა 10-12 კაცი დაახლოებით და სხვა ჟღერადობა აქვს, სხვა აქ მხოლოდ შენ რო, როგორ თქვა, აქ სამივე სოლისტები ვართ ტრიოში. კი, ნამდვილად ასეა. ასე შეიძლება ითქვას და აქ კიდე მეტი რაღაცა სხვა სიფაქიზია, კიდე სხვა რაღაცების შეძურა ხდება კიდე, როდესაც მღერი ადამიანი. ესე იგი, შესაძლებლობები აქ უფრო მეტია ვიდრე 10 კაცში და 12 კაცში, ნუ გარკვეულ წილად. ხო, რაც უფრო დიდია კოლექტივი, მით უფრო ითურგუნება პიროვნული საწყისი, ეგრეა, ხო, რა თქმა უნდა. მაგის თქმა მინდა. ესე იგი, ადამიანები, რომლებსაც უფრო ინდივიდუალური სათქმელი აქვს, კოლექტივს აპატარავენ და უფრო მეც ამბობენ. სამი კაცი საერთოდ ძალიან საინტერესოა, რა ვიცი, რატო არა კვარტეტიო ვიღაცა ესეც მკითხა. რა ვიცი, აი ეს ინტუიტიურად და ესეთნე პირდაპირ ტრიოს სურვილი მქონდა, რომ აი ტრიოშიც მე ვთქვათ მემღერა. ისე იაპონური ესეთი მე ძალიან მომწონს ეს გამონათქვამი, სადაც ორ კაცზე მეტი იქ საინტერესო არაფერი ხდებაო და აი მე მგონია სამი მაინც აუცილებელია. რატო ორ კაცზე მეტი სადაც არის იქ საინტერესო? აა, ნუ ეს სხვა ურთიერთობა, ეს გასაგებია. ო, ეს მე მივხვდი ხო. სხვა ურთიერთობაა საერთოდ ერთ-ერთზე. კი ბატონო. ეხლა ყველაზე მთავარი რაც არის, ძალიან ისეთ სპეციფიური სახელი გვაქვს, იარალი. ბატონო, ეს რამ გამოიწვია ეს ამბავი და რას ეძღვნება ეს ამბავი? გამოიწვია უბრალოდ, ვეძებდით ახლა სახელს, ფიქრობდი ამ სახელზე. არ არის ადვილი ამ სახელის შერჩევა საერთოდ ახლა სხვა სხვისთვის, რომ მიგვენდო და მე აუდიტორიას რაღაცა ასე ვერ წარმოვიდგინეთ. რაღაც სახელები მომდიოდა ასე თავში, უბრალოდ განსაზღვრა ალბათ არაჩვეულებრივმა ლექსმა იარალის, გრიგოლ ორბელიანის, რომელიც არის სინამდვილეში კაცის სახელი, მაგრამ გადაზახილი აქვს ამ ხალხურ გლოსოლალიებთან, იარალი, ჰარიჰარალი, მელოდიური არის. კიდე ვიფიქრე. მე ეხა მე ვაპატრით, ბოდიშ ვიხდი, ჰარიჰარალე, იარალე. აი ესეთი მელოდიური ჟღერადობაც აქვს და ესეც მნიშვნელოვანი იყო ალბათ. ანუ თვითონ სიტყვის ფუნქცია. იცი რა, იარალი არის ამ ლექსმა უფრო მიბიძგა მე. ხო. უბრალოდ ამ ადამიანის სახელმა, რომლის შესახებ ბევრი არაფერიც ვიცით,
ალბათ ეს ამ შემთხვევაში ჩვენთვის უკეთესიც კია. არაფერი ესეთ ძალიან კონკრეტული არაფერი იდება ამ დასახელებაში, ამ სახელდებაში თუ სახელში ადამიანის. ეს იყო ქალაქური სიმღერის შემსრულებელი, თარზე დამკვრელი, ასე ცნობილი და გულის ამაჩუყებლად თურმე ასრულებდა და გრიგოლსაც გაუჩინა ეს მუზა. სახელი ეს ეგ ეს იარალი. იარალი შანშიაშვილი იყო ესეთი კაცი, რომელიც უკვე მე უკვე აღარ ვიცი ეს ზუსტად ისტორია, არ ვიცი რომელ ამალას გაყვა ქართველებისას რუსეთში, იქ იყო უკვე ბინადრობდა რუსეთში, იქ მოისმინა მისი სიმღერა, ასევით სიმღერა შეიძლება რამე თუ მეშლება, არ ამგონია მეშლებოდეს. ციფესვი უნდა შეგისწავლიათ ამ სახელის ისტორია. აც მაინდა მაიც სკოლის პროგრამაში შეშუშ. რას ლაბარაგობ? იარალის კი ეს სასკოლო პროგრამა, ვინც ქართული ხერიანად ასე თუ ისე ისწავლა, მისის უცხო არ არის სახელი. მადლობთ რომ მითხარით. ხერიანად ქართულიაცა. არა, მე პირდაპირ ვიტყვი რომ ნუ კიდე გარდა იმისა, გალაქტიონია ძალიან დიდი ავტორიტეტი და მერე გალაქტიონმა ერთ თავის ლექსში ახსენა კიდევ ასე იგი იარალი აქვს ხსენები. აქაც რაღაც იგივე განწყობა არის, რაღაცა დანანებითი ნოსტალგიური პატრიოტულიც იგულისხმება, რაღაცა დროება რო რაღაცა დრო და მიდის, რაღაცა ყველა თაობას აქვს ეს განცდა, რომ რაღაცა მისთვის ძალიან მშობლიური, აი მისთვის რაღაცა მშობლიური წარსულს ბარდება და აი რაღაცა მიდიან ადამიანები, გმირები იმ ეპოქის და მასთან ერთად მიდის ეპოქებიც ასე, როგორ ვთქვიან, დროს რაღაცნაირად ამ ცოცხალი განცდა იმ ეპოქების თითქმის აღარჩება. და ეს სიტყვა მისი ფუნქცია. ო, აი ესეთი ხო და გალაქტიონის, რა ვიცი ხა, რო შეიძლებაოდეს გალაქტიონის მძიმეც დაირქვა და წერტილიც ესეთი ავტორიტეტია, მძიმეც შეიძლება დაირქვა. სახელად ყველაფერი ჩემთვის გალაქტიონის არის ისეთი, ხო, სხვადასხვა ზვანელი იყო მინდა. ანუ გალაქტიონსაც მისა იმპულსი იმის ამ რა თქმა უნდა რობელიანს, რომ აი ეს იქ აქვს ესეთი ნახსენები, აბახის გმირი ლომიც აქვს ნახსენები ეპიტეტად გრიგოლობიანს და რომელსაც უყარდა, რომელიც ეტეპოდა ღვინოს და სალომეს. ასე აქვს ასეთი ფრაზა აქვს უკვე და კეთილი და პატიოსანი ხა ძამენ ნამეტანივები იმაში ლიტერატურაში გადავედით და ხო ეს სახელთან დაკავშირებით ფართო მასშტაბის განათლება ქონიათ ამ თემასთან დაკავშირებით? არა, ფართო მასშტაბის ინფორმაცია ქონიათ ამ თემასთან დაკავშირებით და ძალიან მაგარია ეს ყველაფერი. აი როგორც ვაატყობდა, როგორც ხედავ, ესე იგი საწყისი აი ამ საოცარი ტრიოსი ეს არის თქვენი ამბავი ბატონ ნიკოლოზ. კი, ნუ სრულის გაჩნდა, მე შევეხმიანე ჩემს მეგობარს დათო არჩვაძეს და ვთხოვე მე არ ყავს ეგეთი. კი, კი. ეს ცნობილი არის, ხო არ არის კიდე. ხო და ვთხოვე რომ აი მე არ მაქვს ახალგაზრდებთან ურთიერთობა ნაკლებად შემთხვევაში ერთ ან სამში ჩემი თაობის ხალხი იყო. ესეც რაღაცა ინტუიტიურად იყო ეს სრულიც, რომ შეიძლება და ჩემ უკვე ვისთანაც მღეროდი მათთან გადამეწყვიტა თქვა ამ ტრიოს ჩამოყალიბება ერთად სიმღერა, მაგრამ აქაც ისე ვერ კიდევ ერთხელ ლიტერატურისკენ გავიჭრები და პლატონი სამანიშვილის მწარე გამოცდილება, რომელიც ეძებდა ორნაქმარებსა და უშვილოს, მე გადავწყვიტე რომ ნოყმდა ახალგაზრდები და უფურჭუნელები და არც ერთ ანსამში ბოლო ფრაზა არ დარჩეს, მე შემიცოდა ვინმე ეს არ დარჩეს ბოლო. არავისთან გაკარებულები ასე ვთქვა და აი ესეთი ხო მე ჟღერადობას რა თქმა უნდა ორივეს აქვს თავიანთი ბიოგრაფია, მაწვილობისას გვერდენ ერთ მეორეზე ასე. მაწვილობისას რა ხალხი ჩემი ხნის ნამდვილად იქნება. ნამდვილად. ეხლა მე ყველაზე მთავარი რაც არის ჩვენს ურთიერთობაში, რომ თაზომ მომაწოდა ეს იდეა, თქვენი იდეა, ძალიან დიდი მადლობა მას ამისათვის და ყველაზე მთავარი ის იყო, რომ მე არ ვიცოდი აქამდე თქვენ რომ მომზადებოდი ჩვენთან ბატონ ნიკოლოზ. თქვენიდან გამომდინარე უფრო სხვანაირად ვიქნებოდი მომზადებული და ახლაც სხვანაირად ვართ მომზადებული აქ ნახევარზე მეტი თქვენი ნამღერია აქაურობა და იგივე ანსამბლი თბილისი და იგივე ანსამბლი ანჩის ხატი და კი ბატონო გუნდი ანჩის ხატი და მაგრამ აქ ეხლა აქ მყოფი სამი ადამიანის ჟღერადობას ჩვენ რო ვისმენდით, ხო აბსოლუტურად აი იდეალური ჟღერადობა, ხო შეიძლება და ხო ახლა რამდენი გავდიოთ, ხო ჩვენ ძალიან ბევრი ქალაქურ სიმღერას ვისმენთ, ძალიან ბევრი უამრავი ლაივი გვაქვს. იქაც არის რაღაცა პატარ-პატარა ლაფსუსები, რომელიც თქვა იტყვი, რომ აი იქ პატარა ფალში, აქ პატარა ფალში და აქ ცოცხალ შესრულებაზე, მით უმეტეს ჩვენი ტექნიკური დირექტორი რო აქ იყო და რაღაცებს აკეთებდნენ, მე ფალში ვერ ვნახე.
ეს ყველაფერი არის დაუღალავი შრომის შედეგად მიღწეული თუ მუსიკალური განათლება ისევე როგორც თქვენ ბატონებსაც აქვთ უმაღლესი? მე არა მაქვს მუსიკალური განათლება. არა, მე გამოცდილების მხრივ ლაპარაკობ. გამოცდილება კი ბატონო, ესენი ნუ ახალგაზრდები არიან და შესაბამისად სტაჟი არ აქვთ, თორე აქვთ გამორჩეული კი მე ესე ვთვლი. კი ბატონო. ასევე გემოვნება ვერაფერს ვერ დაუწუნებ და მუსიკალურობა და ემღერება გულს მაცასაც როგორც შემსაც და ყველანაირად განსამახს მიუხედავად მათ რომ მე უფროსი ვარ თქვა ასაკით ჩვენ გვაქვს სტოლური ურთიერთობა ამ სამკაცს არც ხელმძღვანელი ჭირდება და არც სამადა ჭირდება მოიხსენება ლაშა და კი ბატონო საერთოდ სტოლები ვართ ყველანაირ თვალსაზრისით და ყველას გემოვნება და შეხედულება არის მნიშვნელოვანი და შეჯერებულად ხალიდება აქ ყველაფერი რაც ხო იმიტომ რომ წეღანდელი რეპეტიციიდან გამომდინარე თქვენ რომ ბრძანეთ რომ აუ შეიძლება გავივლით რეპეტიციას და კი მეც დაგეთანხმეთ იქ რაღაცა პატარა ლაფსუსი იყო რომ არა მოდი კიდე ერთხელ ცადოთ ის რაღაცა კარგი მნახეთო ძიების პროცესი საკმაოდ ფართო მასშტაბის არის თუნდაც ჩვენ და სტუდიაში თქვენგან გავლილი რეპეტიციებიდან გამომდინარე და ანუ მე რითქმა მინდა ამას სისტემატიური ხასიათი აქვს თუ აი ტაბუდადებული ერთი არა ჩვენ ამ ბოლო ხანს როგორც წესი კვირა შეხელ მაინც ვიკრიბებით ხოლმე და უკვე სახლებში ერთმანეთთან ავა ჩაი და ასე შემდეგ კი ხო ეგა აი ეს ვცდილობთ რომ ეს მინიმუმ აი ეს შევინარჩუნოთ ეს სისტემატურობა შევინარჩუნოთ რა ვიცი ეს სხვა ყველაფერი არის ალბათ თანდაყოლილი მონაცემი ის რომ არ გვაკმაყოფილებს რაღაცა მეც ძიებების მაქვს ასეთ შევხედავ მე გავახანი აქედან გავხედავ მე ასე ამ პროფილიდან იმ ნამდერს რეპეტიციის დროს იწერთ ხოლმე? კი კი ყოფილა შემთხვევაში მე რომ ღერი თან თქვა პირადად მეც რომ ღერი არა მე რაშუაში ვარ ამ შემთხვევაში მაგრამ თითოეულ ჩვენთან რომ ღერით ვიჭირს ფათ მაგალითად იგივე ტემპის აი არის რაღაც მომენტი აჩქარებას იმყერი ძალიან ზუსტი უნდა იყოს ხო ეს ტემპური და ასე გასაგებია თუნდაც მხოლოდ ესეთი ელემენტიც ემოციაც ხომ ატყუა რა ხო რაღაც შემთხვევაში და ამიტომ ძალიან ძნელდება რომ აი მიაყურადო შენთან როცა შენ თვითონაც მღერი მართალია აბსოლუტურად ხდება ხოლმე განსაკუთრებით აი ჩაწერის წინ ეს პრაქტიკა ძალიან წაგვადგა რომ ა ჩოგლობრი მობილურით ვიწერთ და მე ვისმენთ და იქ ჩანს ხოლმე ყველაფერი და ლაფსუსი. გასაგებია, ქართული სიმღერა. ქართული ხალხური სიმღერა. კი ბატონო, აქედან დავიწყოთ. კი ბატონო, გადავიდეთ ქართულ ქალაქურ სიმღერაში. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ მოყოლებული საიდან სულიკო გოროშინაძიდან კიდე ადრე იშხნელებიდან, ნუ ცოტა ქალაქურისკენ მიდიოდა იშხნელების ამბავი. შემდეგ მოდის 175 თუ რამე გამომჩება, მოდის ვიხდი, იმიტომ რომ ისტორია უზარმაზარია. მერე მოდის ქართული ხმები, ანსამბლი თბილისი ჩემო ბატონო. მერე ქართული ხმები უმცროსები. მერე მოდის რა ვიცი შვიდკაცა, ანსამბლი ალილო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ტრიოები, რამე ცისფერი ტრიო, ტრიო სიმი და ეს ის ხალხია, რომლებმაც ეპოქა შექმნეს. და უეცრად ტრიო იარალი, რომელიც ფაქტიურად შეიძლება ცუდი სიტყვა ახლა შემოვიდა ბაზარზე. ამ ყველა ხალხს, რომლებიც ჩვენამდე მოვიდა, რაღაცა პატარა თავისი ნიშა ჰქონდა, პატარა მარგალიტები. ჩვენ რას ვთავაზობთ? აი იმ პატარა მარგალიტებს, მით უმეტეს იმისას, ჩვენ ერთი დიდი დისკი ახლა თქვენ გადმომეცით მე, რომელიც უკვე ჩავაბარე აგერ სტუდიას და ის იქიდან უკვე აი ამ პატარ-პატარა მარგალიტებს უკვე ჩვენს მსმენელებს ჩვენი ეთერის საშუალებით მიაწოდებს. ჩვენ რას ვთავაზობთ ახალს მარგალიტების მხრივ ქალაქური სიმღერის დარგში? მოკლედ ესე იგი დუდუკთან დაკავშირებით და მუსიკასთან დაკავშირებით სათქმელს მე მოწურავ. აი გუგა ჩვენ შორის ყველაზე მეც სვამს და ვინოზე ცოტა ისვასაუბროთ და რაც შეეხება ხალები ასევე ძალიან საინტერესო თემაა. მე დავაყო მაგას ესე გავიყოფ სამართლიანად რომ მის ანგარიში არის ორი უიღბლოს იყო რომ ჩემსაზე მხოლოდ ერთი და ხალებს ისაუბროს ვახო იღბლიანზე რა აღარაფერი თქვა. ხო მაგრამ მე ღვინოზე, დუდუკზე და ხალებზე ახლა ისე მუსიკალურ ნაწილზე მე შევეცდები.
Sira Aran არ შეიძლება ალბათ და ვერ გექნება ეს ამხედველობაში რომ იყებ რამე საქმეს რასიზამ საბოლოოდ ერთადერთი ცუდი რაც ასაც ვაკვირდები მე რომ აქვთ ხომ ადამიანებს ეს არის ზერელე პატიმოყარეობა Sira პატიმოყარეობაც არ ხვია ამას უბრალოდ უნდა გააკეთო კარგად რასაც ხელს მოკიდებ და პროცესი გიჩვენებს არანერი მოლოდინი არ მქონია თუმცა არ უცნობდი ჩემს ძმებს არც ისინი მიცნობდნენ და საერთოდ რა გამოვიდოდა ამ ჩვენი ერთად სიმღერით წარმოდგენა ვერ მექნებოდა აი რაც გამოვიდოდა იმის კვალობაზე გვექნებოდა რაღაცა განაცხადი შეიძლება ხა თამოყარება გვაქვს ყველას დემონებაც და რაკი მოვედით შენთან ჩავთვალეთ რომ აი ფართო აუდიტორიის წინაშე ჩვენი გამოჩენა სიმღერა შეიძლება და გვესმის ამდენი თქვათ შეიძლებოდა არ ვიცი რა სად შეიძლებოდა ჩვენი სიმღერის ადგილი ყოფილიყო და მოძებნილიყო სხვა შემთხვევაში რო არ დაგვაკმაყოფილებინა ამ ძალიან პრეტენზიული და გემოვნებიანი ქართველი მსმენელის გემოვნება ახალი უბრალოდ აი იმ მაშინ მე თავის დროზეც რომ ვიფიქრე რომ მინდოდა ახალგაზრდებთან მემღერა ვიფიქრე რომ მათ ეკნებოდათ ბუნებრივია ყველა ადამიანს აქვს განსხვავებული ტემბრი განსხვავებული პიროვნულობიდან გამომდინარე ბევრი ისეთი რამ რომ ყველა ვარიანტში სიახლის ხიბლი ეკნებოდა ამ ტრიოს ჩემიდან გამომდინარე არის ამ ორი კაცის გამო აუცილებლად უნდა ქონოდა ასე ვარაუდობდი იმიტომ როგორც არა დიდი იყოს მომღერალი ეს ჩემი მაესტროსგან ესე გაკვრით აქვს ნათქვამი უბრალოდ მე დავიჭირე უბრალოდ ფორმულირება ასე გავუკეთე მის ამ მაესტრო რობერტ გოგოლაშვილი რომელიც ჩემი პედაგოგია ეხლა ცხენმძღვანელი ან სამთვილისისა. ესე იგი, მას არ უყვარს რა, როგორც არ უნდა დიდი იყოს მომღერალი, არ უყვარს სულ ერთი და იგივე მომღერალს ამღეროს და მეც არ მსიამოვნებს მინდა ესე იგი მრავალფეროვნება, მინდა განსხვავებული ტემბრი. თქვათ არ არის იმ დონის თქვათ ვიღაცა სხვა მომღერალი. სხვა ხასიათი მინდა, სხვა მოთხოვნილება მაქვს ამისა და გასაგებია. ამიტომ ეს ყველა შემთხვევაში მოიტანდა რაღაც ამ სიახლის განსა უნდა ჰქონოდა. ვარაუდობდი ამას. გასაგებია. რომ ჩემს გარდა იქნებოდა ორი აუდიტორიის უცნობი ადამიანი. ანუ ჩვენ ფაქტორად შეიძლება ითქვას, რომ ტემბრალურ სიახლეს თავაზობთ. ყველაფერს გულისხმობდა გარდა მაგისა, ჩვენთვის რომ ხარშავთ ხოლმე რაღაცებს, ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პიროვნულობას. ყველაფერს საინტერესოს ხდის. აი კარგად სიმღერა ჩემთვის ჯერ კიდევ არ არის საკმარისი. არ არის საკმარისი. აი კარგი ადამიანიც უნდა იყოს. აი იმის უკან უნდა იყოს ადამიანი უნდა დაინახო ყველაფერში. ოღონდ უნდა იყოს ეს პერსონა უნდა იძებნებოდეს ის რაღაცა ხელმოსაჭრები, საკმარისი ხელმოსაჭრები, პერსონალურობას ვეძებ ყველგან. რაღაცა დონეზე ნუ ჩვენ ვერ შევედრებით ისეთ უტყოფად ისეთ მოვლენებს აი წამოსვლის წინ უსმენთ კიდევ ერთხელ აი ჯანსუღ კახიძე როგორც იყო ესეთი არტისტიზმი და განუმეორებელი ესე იგი აქ ყველაფერს იმდენად ავსებდა თავისი პერსონით რომ მხოლოდ ამიტომ იყო ის ყველაფერს საინტერესო ყველაფერს თავიდან. ეხლა ძალიან მაინტერესებს, ძალიან დიდი ბოდიში. აქ არის ეს პერსონალურობაზე მომახვილებს კიდევ. გასაგებია. აი მე ეხლა ტრიო მანერულობა არ უნდა დაგემართოს, ეგ არის მნიშვნელოვანი. აი ეგ უნდა მეთქვა ეხლა მეც. ძალიან მესამეჯერ ახსენეთ უკვე ჯანსული. ვარ რომ არ იყოს, ესე იგი, განგება იყოს რაღაცა ორიგინალობა. არ უნდა იყოს ეს ორიგინალობა. აი ბუნებრივად უნდა წამოვიდეს, გაიხსნას შენი რაღაცა, შენი ბუნება უნდა გაიხსნას და გამოჩნდეს რაღაცეები. გასაგებია. ჩემ იმდენად რამდენად ეს ჩემთვის ეს ჟანრი ჩემთვისაც ცოტა უჩვეულოა და ახალია აი ესეთი ფორმატი. ჩემშიც რაღაცებს თვითონ მევე აღმოვაჩენ ხოლმე და მითუმეტეს ორი გაუხსნელი ესეთი ადამიანია რომ ამათგან წაუნდა წამოვიდეს და წამოვიდეს მადანი ახალი. კეთილი, ახალი მადანი მოდის ისედაც ხმის სახით და ტემბრის სახით. მე ხედავ ძალიან მაინტერესებს დისკში, CD დისკში, რომელშიაც, რომელიც თქვენ მომეცით, ერთ-ერთი ყველაზე ცნობადი ქალაქური სიმღერა მითხარით. ერთ-ერთი ყველაზე ცნობადი. ყველაზე ცნობადი მე ვერ ვეთქვი პოპულარობას. ანუ პოპ ხო, ნუ ყველაზე პოპულარული ქალაქური სიმღერა რომლის ვერსიაც თქვენ ჩაწერეთ? აა, რომლის ვერსიაც? აი ახლა რა დისკით მომეცით?
მე ხა სამწუხარო მენეჯერთან დავტოვებს. რა, მაგალითად ძალიან პოპულარულია ყველა მიცი ჩუბინაშვილის ფუტბოლა ხო შემოსავალი. არა, ალბათ ისევ ეს ბურგუნიას ადამიანი ძალიან ხო, ეგ ზამ ადამიანი. კი ბატონო, აი რა განსხვავებულობით ჩაიწერა ეგ? არა, არა, არანაირი. ანუ პირდა აი როგორც არა, არა, ფერი არ ქონია განზრახო. ბროდ, უბროდ არის განსხვავებული ტემპერებით. სხვა მიგერენ და სხვანაირია. ვიდრე რაც მოგვისმენია და ცნობილია, მეტი არაფერი. ამ სიმღერასთან დაკავშირებით მეტი არაფერი ვერ ვიტყვით ვერაფერს. აქაც ან ბანს სხვა სულა, ან მეორე ხმა სხვა სულა. ვიცით, აი ყველგან ეძებ შენს შენ როგორ შენებურს ატიფხვას ეძებ, აი როგორც ლექს, სიმუსი სწორი წაკითხვა უნდა იყოს სიმღერას და აი შენებურად უნდა წაიკითხო სიმღერას რა. აი შენი თავი უნდა იპოვო შენ შენებურად. თავიდან არის ხომ რაღაცა გავლენა, მეც გძნობ ამას, როდესაც მოსმენითაც სწავლობ სიმღერას, ხო? რაღაცა ის მანერა, რაღაცა ის აქცენტი, ცოტა ფრაზირება, ეს ყველაფერი გიჯით გავლენას ახდენს. მე რაღაცა ბუნებრივად ხდება, რომ დისტანცირებას ახდენ ამისაგან და მოდის რაღაცა შენებური, აი შენიხსნები უკვე რა, თანდათანობით და აი ეს უნდა აცალო, აი ეს პროცესი უნდა აცალო. გაღვივდეს ადამიანს. ეს ჯერ შეგირდობის ხანაა. საერთოდ საერთოდაც ხო, მაგრამ თვითონ სიმღერასთან კონკრეტულ სიმღერასთან დამოკიდებულებაც ასე მესმის, აი ჩემი გამოცდილება ამას მეუბნება. ი უფრო მეცაც გეტყვი, რომ შენ რო რაღაცას მიაგნებ ძალიან და მოგეწონება, აი იმისი კოპირებაც უკვე ბაძვა. ისიც არ ვარ და. თვითონ შენ თვითონვე რაღაცა შენივე შენ რომ მოგწონს ის კარგი ისიც უნდა გადაილახოს ის კარგი ნამღერიც, იმიტომ რომ დროში და რაღაცა განწყობებში სულ რაღაცა ისე იცვლება, რომ აი მე დავიჭირე ეგ მომენტი, რომ რაღაცა მომწონებია, თქვა რაღაც ეს რეპეტიციაზე ისე შენ სულ არის ეს სპონტანურობა რო არის, რაღაცა ისეც იზამ მე დამიჭერია, ეს ძალიან მომწონებია და რაღაცა ხანი მიკოპირებია, მაგრამ ფიქრობ რომ ამასაც უნდა შეიძლება აუცილებლად. და სიცინცხლე უნდა ყველაფერს. სიცინცხლე უნდა. სიცინცხლე უნდა ყველაფერს. ცოცხალ პროცესში უნდა სული ბადებოდეს, ეს დაბადებები უნდა იყოს, დაბადებები, სულ დაბადებები უნდა. გასაგებია. ბატონებო, ბედნიერებაა თქვენთან ერთად ყოფნა სტუდიაში, მაგრამ ერთი ძალიან ლამაზი პრემიერა უნდა დაგვიტოვოთ. სიმღერა, რომელსაც ქვია, როცა გიყვარს. ტრიო იარალი. როდის დაიბადა ამ სიმღერის ჩაწერის იდეა, ვის იდეა იყო, სად ჩაიწერა, როგორ რანაირად და აღვა ახმევე დამკაცას რა მეკავს რა ის ხმამარი ღაც ახლოს ამ ეს სიმღერა ქალბატონ მაკეთი გაბისიანა გვაჩუქა ჩვენ აჰა ჩვენთვის შეიქმნა დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ იყო ეს. კი, მე ცოტა დროში გაიწელა რაღაცა იქ არანჟირება ისაკები კი და როგორც იქნა დავადგი საშველი და ჩავწერე. ტექსტი არის მაკაბლიაძის, არანჟირების ავტორი არის რომა გიორგაძე. უჰუ. რომასთან ჩაიწერა? კი, რომასთან ჩაიწერა სტუდიაში. გეთილი და პატიოსანი, რა ჯობია მაგას. მე მინდა რომ წარმატება გისურვოთ თქვენ. მithmetes იმისას რომ უკვე 50 წუთია ჩვენ ეთერში ვართ, ხალხი დათკმა. ერთი პატარა სიურპრიზი მაქვს თქვენთვის, ისევ და ისევ, ну, ყველასთვის გვაქვს ეს სიურპრიზი, მაგრამ თქვენთვის განსაკუთრებულად. ქალბატონი ლია შაქარაშვილი წერს გულები მოდის ენრაოდენობის. ძალიან მაგრები ხართო, მიშა მარკოზიაზე მოგიყევით უკვე და წერა რომ გენაცვალეთ ბიჭებო, გაიხარეთ. კი ბატონო, აგერ ბევრი ადამიანი გწერს კიდე, ძალიან ბევრი გწერს. გაიხარეთ, ძალიან სპეციფიური ტრიოა. მაგრები ხართ ძმებო. უფ თქვენ გენაცვალეთ კეიფის ხასიათზე მოვედი ლოთების გაგონების დროს. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე მინდა წარმატება გისურვოთ. მithumetes imisas rom esete arachoulebri adamiani qavt romasats me tseganas tkvi da igives vitqi gavimeorep imitoro bevri adamianis tskhovrebashi arsebobs sva adamiani romeli tsurvas gasavlis da mere okeaneshi shegagdebs da itqvis ro itsurave da igulave a eseti saotsari khalkhi arsebobeni ჩვენს რეალობაში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ მოხვედით. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის რომ მართლა დაატკბეთ ჩვენი ეთერი. ეს აპლოდისმენტები თქვენ ბატონებო.
სიკეთე, სიხარული, რაც ყველაზე მთავარია, ეს ერთი და სხვა მრავალი. ნუ ხო დისკი დატოვეთ ჩვენთან, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ სიახლეებს ვიცი რომ არ გაურბიხართ და წინ მიდიხართ. რამოდენიმე სიტყვა კიდე თუ რამეს თქმა გნებავთ. დიდ მადლობას. დომინანტა დომინანტზე რაღა. მადლობას გეტყვით პირველ რიგში მოწვევისთვის. ჩვენთვისაც სასიხარულო ამბავი იყო თქვენ გადაცემაში სტუმრობა. რა თქმა უნდა, გასახარელია ეს დამოკიდებულება ხალხისგან, რაც თქვენ მოგვახსენეთ ორი წუთის წინ. მადლობა ყველას და შევეცდებით, რომ ვასიამოვნოთ ყოველთვის ყველა ის მოგვისმენს ჩვენ, რა ვიცი, კონკრეტულს ვერავის ვერაფერს შევპირდებით, მაგრამ ერთი კი არა, რომ ვაგზელებთ ისევ შემოქმედებით, ასე ვთქვათ, სტუმრს. კი ბატონო, რა იქნება, ამას ნახავთ. კეთილი და პატიოსანი. მოკლედ, ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენთან სტუმრად იყო ტრიო იარალი, ახალი ტრიო, ძალიან ისეთი გემრიელი, დახვეწილი, აი კარგად გაშალაშინებული ახალ-ახალი ტემბრებით და ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან რომ ხართ, რომ იყავით, წარმატებები და გელოდებით კიდევ ჩვენთან.